როგორი არჩევანი გაქვთ? მე პარტიას არ გულისმობ მაინც და მაინც კონკრეტულად, გულისმობ რის მიხედვით იღებთ გადაწყვეტილებას? პოულობთ თუ არა იდეოლოგიურად დაპირებების მიხედვით თქვენთვის სასურველ და ახლოს მყოფ პარტიას, თუ ეს არის მაინც იძულებითი არჩევანი, როდესაც გსურთ ხელისუფლება გაუშვათ ქართული ოცნება უმრავლესობიდან და ამიტომ აძლევთ რომელიმე კონკრეტულ პარტიას ხმას? ძალიან ასე ვთქვათ კომპლექსური ამბავია. ცალკე ერთ ამბავს ვერ გამოვყოფ, იმიტომ რომ ერთია რომ რეალობა გვაქვს ჩვენ როგორც შესაძლებლობა, ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა, ნიკა მილაპარაკა ამაზე, და ეს შესაძლებლობა არის უმნიშვნელოვანესი, რომ ხელიდან არ გაუშვოთ. სწორედ ეს შესაძლებლობა, რა ქვია ამ შესაძლებლობას, რომ მრავალფეროვანი, მრავალხმიანი, პოლიფონიური საქართველო პირველად შეიძლება აისახოს ინსტიტუციურად, პოლიტიკურად, ფრაქციულად, მრავალპარტიულად პარლამენტში. აი ეს შესაძლებლობა, რომელიც დიდი ბრძოლით არის მოპოვებული და არა ერთი დღის რაღაცა საჩუქარი არ ყოფილა, ხომ? უამრავი ადამიანის ახალგაზრდის, ასე ვთქვათ, შრომით მოვიდა ევროპის, ამერიკის, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ზეწოლით, თანადგომით. ეს შესაძლებლობა არ დამდგარა ერთ დღეში. მთელი წელი დაჭირდა და მრავალი წლის პოლიტიკური ცხოვრება, რომ ჩვენ აქამდე მივსულიყავით პროპორციულ არჩევნებამდე და ეხლა სწორედ მათ შორის ჩემი გამოწევაც გახლავთ ის, რომ რაც შეიძლება მრავალფეროვანი, მსუყედ მრავალფეროვანი, ძლიერად მრავალფეროვანი პარტია, პარტიებით იყოს დაკომპლექტებული პარლამენტი და ერთმანეთი გააკონტროლონ და ჩვენთან იყვნენ ანგარიშვალდებულები. მე მაქვს 8, არათუ 8 წლის, მაგრამ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში განცდა, რომ პოლიტიკოსები, პარლამენტის წევრები, განსაკუთრებით უმრავლესობის წევრები, ყველა მოწვევის და ყველა დროის არიან დამოკიდე, არ არიან ანგარიშვალდებულები ადამიანებთან, მოქალაქეებთან. მე მაქვს განცდა ახლა, რომ შეიძლება გახდნენ პოლიტიკოსები ანგარიშვალდებულნი საზოგადოებასთან და შუშის სასახლეებიდან მოტრიალდნენ საზოგადოებისკენ, მოტრიალდნენ ადამიანებისკენ. აი ეს შესაძლებლობა ახვალ და ჩემი არჩევანიც სწორედ აი ამ შესაძლებლობის მიხედვით, ასე ვთქვათ, ყალიბდება. ორი დიდი გამოცდილება მაქვს ბოლო დროის განმავლობაში, როდესაც ერთი ადამიანს ჩამოეკიდა პოლიტიკური სისტემები, ამ ორი, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან დაპირისპირებული პოლიტიკური პარტიებს გულისხმობ და მე როგორც ოპტიმისტი ადამიანი ვცდილობ რაღაც ისეთ ადამიანებს დაუჭირო მხარი, რომელთაც რაღაცა შანსი უნდა მიეცეს. აი ადამიანი